მხოლოდ პოზიტივი. ბატონობა და ქალბატონებო, თქვენი მონამორჩილი ლაშა რამიშვილია ეთერში. თქვენ უსმენთ არდა იდარდოს და ჩვენი საავტორო გადაცემის, უბრალოდ ჩემი საავტორო გადაცემის დრო, ჟამი, მომენტი წამიდა დღა, ვინაიდან და რადგანაც ჩვენ ვართ ყველგან, სადაც საქართველოა, ჩვენთან ერთად მუდამ მარაჯამს კარგი დარია, თუმცა მაშინ როდესაც გარეთ რა რომელი გრადუსია? მე მგონი 2-3 გრადუსი სითბოა. კი, ნამდვილად, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ სტალღაზე ყოველთვის გრილა სიცხეში, ყოველთვის თბილა სიცივეში და იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ყველაზე მაგარი რესპონდენტები, არაჩვეულებრივი მომღერლები, ფანტასტიკური ადამიანები და ერთ-ერთი მარტაგანი მინდა წარმოადგინო, ბატონობა და ქალბატონობო, გოგონა რომელიც აი მართლა ქალბატონი, არ ვიცი, გოგონა რომელიც მართლა უზარმაზარ სიყვარულს აფქვევს თავისი ხმიდან გამომდინარე, თავისი ხელოვნებიდან გამომდინარე დინარი ადამიანი რომელიც ყოველთვისო მოიცემ დამამთავრები მივიდე ბოლოში იხელა ხმა გაგ დავყრუდი ამიტომაც უნდა მითხრა და საყურსას მერე უნდა დავუციო ასე და ამგვარად შემოსიცოცხლე რა გავაკეთო მოდი ნინო ბაშარული ბატონებო და ქალბატონებო როგორ ახარ კეთილო ადამიანო მადლობა აქ მოწვევისთვის ჩემო კარგო ადამიანო დანიჭიერო ადამიანო ძალიან მიყვარს ხოლმე აქ მოსვლა ძალიან კარგი კაცო ეს კაცი იქი და წეღან ახლა აქეთ რატომ ხომშვიდობა უფრო თავისუფლად არის მეორე აქეთ გადმა ხან იქ იქნება ხანა ნება თქვენია ნინო კარგახანია შენ ჩვენთან არ ყოფილი უბრალოდ ჩემს ეთერში შენ არ ყოფილი ხარ კარგახანია ადრე დაიგეგმა შენი ჩვენთან მოსვლა მაგრამ სამწუხარო რეალობა ის არის რომ რაღაცა მოხდა არ ვიცი ჩვენთან არ ვიცი თქვენთან მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის ჯობს გვიან ვინემ არასდროს დიახ მითხარი დღეს მარტო არ მოსულ ხარ არა ჩაულობრივი ადამიანთან ერთად რომლის სახელია გიორგი ფხალაძე ჩემი მეგობარი მირონიც გვაკავშირებს უკვე მისი შვილის ნათლია ვარ და რაც თავარია ჩვენ ერთად დავიწყეთ ერთობლივი შემოქმედებითი ასე ვთქვათ წარმატებები მე მომიტანა მუსიკალურ თვალსაზრისით გიორგისთან ერთად მუშაობის დრომ რა მაგარია, ძალიან მაგარია. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენი მსმენელები ყოველთვის შენ გისმენენ, აი გულის ყურით, მთელი ენერგიით. ეს ყველაფერი მოდის, არ ვიცი, ალბათ გულიდან, სულიდან და ყველაფერი დაიწყო ალბათ როდის და რახნის ასაკიდან. ყველაფერი დაიწყო ძალიან ღრმა ბავშვობიდან. როდესაც მე ვუსმენდი ხოლმე მამაჩემის ჩემი მშობლების ბებია ბაბუის სიმღერებს ზოგი გიტარაზე უკრავდა ზოგი ფანდურზე უკრავდა და აი ესე მოვხდი მუსიკალურ ოჯახში და მეც ყვებოდი ხოლმე რა თქმა უნდა რა საკვირველია მეც ბანს ვაძლევდი ხოლმე ჩემ დაუნებურად აგაშენა ღმერთმა ბაშარულები საერთოდ მთის ხალხია ხო კი ჩვენ გუდამაყრიდან ვართ და აჰ თქვენ გენაცვალეთ ახლოს ვართ სამყაროსთან, ბუნებასთან. კარგია მერე, მაგას რა ჯობია, სხვათაშორის ბუნება, ფლორა, ფაუნა ყოველთვის ეხმარება ადამიანს თავისი მუსიკის გადმოცემაში და აი ამ დიდ სითბოში, რომელიც მერე ხალხს მოედება ხოლმე. როგორ მიყვარს ლაშარა. ზუსტად, ბუნებას გადამწყვეტი მნიშვნელობაც. აბსოლუტურად, აბსოლუტურად. მე ვიცი, რომ შენი შემოქმედება ფართო საზოგადოებისთვის ძალიან ცნობილია. ძალიან დიდი გულის ყურით უსმენენ შენ სიმღერებს. მაგრამ აი პირველი შენი გამოჩენა ეს იყო დიდასპარეზზე, ნუ ქართულ შოუ ბიზნესის სივრცეში. ჯეოსტარი. ეს იყო აი ეს პირველი ტრამპლინი, რომლითაც აი ნინო ბაშარული მაღლა აფრინდა ფრთები, გაშალა და მთელს ქართულ მსმენელს და მაყურებელს უთხრა, რომ იცით რა, მე აქავარ და თქვენთვის ვიმღერებ. როგორი განცდა იყო ეს პირველი? ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო და ცოტა დავიბენი კიდე რომ აი ესე უსწრაფად გამიცნო საზოგადოებამ და არ მომიწია ძალიან ბევრი წვალება და ბევრი ხოხტებით ჯახირი, ასე თქვია. თუმცა ამ პასუხისმგებლობამ მოიტანა ჩემი ფორმაში ჩადგომა. საკუთარ თავს უფრო მეტი და მეტი მოვთხოვე, იმიტომ რომ მე ძალიან თვითკრიტიკული ვარ. არასდროს არ ვარ კმაყოფილი ბოლომდე ჩემი შექმნილი ნაწარმოებებით. ამიტომ მე ბოლომდე ჩემს თავს ვაიძულებ, რომ ვიმუშაო სრულყოფილად დღე და ღამე და ძალიან დაკვირვებით და ფაქიზად.
ზუსტად იმ ფილიგრანული შეხედულებით, რა ფილიგრანული შეხედულებითაც და სმენითაც შენ თითოეულ შენს ნაწარმოებს აშღერებ ხოლმე. სანამ შემდეგ ჩართვაში გადავალთ, მე მინდა გთხოვოთ, ჩვენი გადაცემის ფორმატი ზუსტად იმით არის ღირსშესანიშნავი და განსხვავებული აბსოლუტურად. მართალია დასახელება ჩვენს გადაცემას ღვინო დუდუგი ქალები აქვს, მაგრამ შემოქმედებითი ეს სატყუ არაა ხო? ხო, ფაქტურად სატყუ არაა ნამდვილად. შემოქმედებითი დატვირთვა აქ და მე მინდა გიორგის უთხოვო მისი ჰენდმეიდით, რომელიც აი ეს ფანტასტიკური გიტარა, რომელიც თვითონ შემქმნელი გახლავთ გიტარის, ხო? კი. გიორგი ფხალაძე ერთ-ერთია საქართველოში, ვინც აკეთებს თავის ხელნაკეთ გიტარას, ქმნის თვითონ, უკრავს თვითონ, ყველაფერი, აი ყველანაირი ნიჭი, რაც კი შეიძლება კონდეს ადამიანს, ამ ადამიანს აქვს. მუსიკის განხრით. ჩემი ყველაზე დიდი კრიტიკოსიც ეს არის და მე ვმადლობ მას, რომ ჩემი შექმნის მუსიკალური თვალსაზრისით ძალიან დიდი შრომა ჩადო გიორგიმ. ძალიან კარგი, ჩემო ბატონო, გიორგი ძნელია ინსტრუმენტის შექმნა თვითონ. ახოს. ახოს. პირველი შეარი დაკავშირებული ბევრ ფაქტორთან, მიკროფონთან ახლოს, რისკთან. უცბად შეიძლება ხელი მოიჭრა და მე ვეღარ დაუკრა. რას ამბობ? ეს ყველაზე მეტი ცუდი უიდედა. შეიძლება ითქვას, რომ და მუსიკოსისთვის ახლა ესეთი ექსტერნალ მუსიკო მითუმეტეს, როცა კიდე რომ მე ინსტრუმენტზე დაუკრა და აი აქ ძალიან ცუდი ისეთი პრობლემა ქონდა. მართლა? კონდა არა, რაღაც ისეთი არა, შეულებრივი არა, რაღაც შეულებრივი ხელის გაჭრები და რაღაცები თავისთავად ახლავს. რაღაცა რო გინდა სისხლინო დაღვაროთ. რა თქმა უნდა, რა სტრადივარიუს იერო სისხლით იყო ამბავი. მე ლაქში არ ვურევ სისხლს. ლაქში არ ვურევ სისხლს. ყველაზე მთავარი მინდო და მეთქვა, აი წეღანდელი ჩემი შენაძენი, ჩემ პრობლემაზე რო გადავალ ახლა, ხო იცი? წეღანდელი ჩემი შენაძენიდან გამომდინარე, გიტარა რომლის დასახელებაც გითხარი ჩემო, ხო, როდრიგესი, ისიც და შენი ხელნაკეთი გიტარაც მასიური ხისგან არის, ბედნიერება. მან რა შეხება დეკას არო წინა დეკას არის ხის ნამდვილად და რო უკანაც მე მგონი უკანაც რო იყოს და გვერდებიც ეღირებოდა ის ფასი რაც მითხარით მინიმუმ 3 ინჩი. იცით რა, მე გეტყვით მაგაში 3 მაგნენი გადახდილი არის. როგორც საზღვარგარეთ. მაშინ წინაც და უკანაც მასიური ხეა, მე ეს მითხრეს და თქვენთან მიმართებაში მაინტერესებდა. რა პლუსია ქერთან ამ მასიურ ხეში, რაც გადის მეკად სხვა ჟღერადობა. ფანერა უფრო ძნელი დასამორჩილებელია და რაღაც პლუსები ფანერასაც აქვს, იმიტომ რომ ტემპერატურის ცვალებადობას უძლებს და ასე შემდეგ. აი მაგალითად მუსიკოსები როგორც გარეთოცა უკრავენ, იმათი უფრო კარგია ეგეთი ინსტრუმენტი, იმიტომ რომ ამინდი რო ხანზია, ხან დარია, ხან რაღაც ყინვა და მაგდროს უფრო რაც შეხება ამ ხის ინსტრუმენტს, ძალიან ფაქის მოსავლელია და დაფრთხილება ჭირდება. თავში ხოლი დიმით ყველაფრით აბსოლუტურად და ძალიან ისეთ მისაღებ ამბავშია. ნინო, ჩემო კეთილო ადამიანო, საოცარო, ფანტასტიკურო ადამიანო, არაჩვეულებრივი გულის და ხმის მქონე, ალბათონო მე მინდა გთხოვო, ვინაიდან და რადგანაც ჩვენი გადაცემის ფორმატი ითვალისწინებს ცოცხალ შესრულებას, ამით ჩვენ კიდევ ერთხელ უმტკიცებთ ჩვენს მენელებს, რომ ქართული შოუ ბიზნესის წარმომადგენლებს ბადალი არ აყავს. და ჩვენი დღევანდელი გადაცემის კოდა, ჩემო კეთილო ხალხო, ფაქტურად კოდა, რისთვის თქვი ახლა, რომ აი ესეთი გემრიელი წერტილი გვინდა დავსვათ პრემიერით, რა თქმა უნდა, სიმღერა, რომელსაც ახლა ჩვენს მენელს შევთავაზებთ ნინო ბაშარულის შესრულებით, ეკუთვნისთვის ეს სიმღერა დაწერა გიორგი ფხალაძემ თავისი მეგობრის ლაშა შარაშენიძის ტექსტის მიხედვით. ლაშა შარაშენიძე შექმნა. ლაშა შარაშენიძე რა ნაცნობი სახელი დაგვარია? თქვი ვინც არის? ჩვენი მეგობარი ლაშა შარაშენიძე, რომელმაც თხოვა დავეწერა სიმღერა მის ლექსზე. ჩემთვის იყო ანუ პირველი ურთიერთობა სიმღერის წერას და რა თქმა უნდა არანაირი პრეტენზია არ მაქვს კომპოზიტორობაზე.
უბრალოდ ეს დუეტია. უბრალოდ ეს ისეთი რამ არის, რომ ხანდახან ვერ თოკავ. თოკავ, ხო, რაღაცა გინდა და ისე დაემთხვა ამ ლექსმა რაღაც თავისებური ის მომცა მიმართულება და ეს მოკლედ ეს პროცესი ძალიან მომეწონა იმდენად, რომ მახსოვს როგორ დავწერე, დილით გავიყვიძე და სექსი წავიკითხე მოწერილი წერტილი და ლარჩა მიცვამს ესე ვიჯექი და ის აი ესე მციოდა და წერდი მაინც, იმიტომ რომ იმდენად შევედი ამ ასე ვთქვათ პროცესში და ძალიან გამიტაცა და მოიცი სიმღერა თემა სიყვარულზე. სიყვარულზე. გაზაფხულზე. გაზაფხულზე. თან ცივა ახლა და გაზაფხული აქტუალურია. გაზაფხულს ველით. ჯერ ზამთარს მოვილებ და მერე გაზაფხულს ველით. ტექსტი ლაშა შარაშენიძის, მუსიკა გიორგი ფხალაძის. დუეტია. საოცარი დუეტი. სამი ორი ინსტრუმენტია, დრამი და გიტარა და ვოკალი ჩვენი მეგობარი გიორგი მელიქიშვილი დაგვეხმარა. უკრავს დრამზე მამუსიკაში და უკლოდ უნიჯერესი გიორგი. სადა სადა გამოვიდა ასე ვთქვათ არანჟირება. მაგრამ ძალიან ბევრი ინსტრუმენტი არ უკრავს. რატო გიტარა და დრამია. ძალიან კარგი კაცო. მინიმალისტები ვართ ლაშა. შედეგი ნამდვილად არის, აგერ ჩვენი მსმენელიც ამას აუცილებლად მოისმენს. და რა თქმა უნდა, თქვა რა, ვერ ვერ წარმოვიდგენდი რომ მე ვიმღერებდი აქ ამ სიმღერას, იყო მინუს დაჟინებული და მოკლედ რა ვიცი და ყველაფერი გააკეთე მის რომ მე მემღერა და მე კიდევ აკეთებდი იმას რომ არ მემღერა და მოკლედ ბოლოს ნინომ დაიმარჯვა. მაინც ნინომ იბრძოლა ბოლომდე. და კალბატონებმა მაინც და კიდე რაღაც გავიტანეთ. ამბიციებს კიდე დავამატა, ერთხელ საერთო ამბიციებს კიდე ერთი ამბიცია მიუმატა. თქვენ ვერ წარმოიდგენთ კარლოს ჟობიმის სიმღერებს როგორ ასრულებს ბრაზილიურად ვერაგისტს. კარლოს ჟობიმი, ეს არის ბრაზილიელი. მე ვერ ვარ კაცო, იქ ჩემთან სოფელში ერთი კაი კაცი ყავს კარლოსა. კარლოიე. კარლოს ჟობიმი, იქ ვიღაცაო, ვიღაც ვიღაცებს რომ იხსენ. მოგლე თხუბრობა იქეთ იყოს და კეთილი და პატიოსანი მე მინდა წარმატებები გისურვოთ შემოძვირფასებო ისევ როგორც ბენჩი ასევე დუეტშიც მითუმეტეს იმისას რომ ასეთი ფანტასტიკური არაჩვეული მომღერალი ხო ძალიან დიდი მადლობა ლაშა შენ და შენს ერთგულ მსმენელებს